დღეს 113 ხსენების დღე არის. მეტეხის ხიდიდან მოვდივართ ახლა ჩვენ და გილოცავთ ამ დღესასწაულს ყველას პირველ რიგში. და უპრიანიც იყო ეს დღე, იმიტომ რომ ეს თემა არის ასე თქვათ, მხოლოდ მხოლოდ ჩამორჩენილად შეიძლება ჩავთვალოთ საქართველოს პირობებში. იმიტომ რომ საქართველოს აღმოჩნდა ჩემი ასე თქვათ მართლმადიდებელთა კრებულის ხელმძღვანელი ვარ და სასულიერო პირთან ხოვნით მე ვიზიებდი სხვა სხვა ქვეყნებში, მე ძლეოდა ამ საშუალება, იმიტომ რომ როგორც რეჟისორს ჩემ ფილმებს ასე თქვათ სხვა სხვა ქვეყანაში მიწვევები ქონდა, ასევე ხატის ასე თქვათ ხელმძღვანელობ ხატის მოგზაურობა სხვა სხვა ქვეყნებში სალიტანი ვანჩის ხატის და მე ძლეოდა ამ საშუალება რომ პარალელურად გამერკვია სხვა ქვეყნებში სხვა ქვეყნების რეესტრებში რა ხდება ყოველივე ამასთან დაკავშირებით. ერთადერთი ჩამორჩენილი ქვეყანა ვარ სამწუხაროდ, ეს ფაქტია და იუსტიციის მინისტრს კარგად იცის, იმიტომ რომ კარგად არის ჩახატული სხვა ქვეყნების სწორედ ამ სტრუქტურაში. ერთადერთი ჩამორჩენილი ქვეყანა ვარ, სადაც უალტერნატივოდ და ასე ვთქვათ ერთპიროვნული აი ესეთ ხელაღებით იძულების წესით არის მიღებული საქართველოსში კანონ პროექტი ელექტრონული მართველობისა და შემდგომაც ასეთი იძულების და ძალადობრივი ხერხით ადმინისტრაციული ძალადობით ხორციელდება მოქალაქეებზე ამ ბარათების აღება. ეს არის ჯერ ერთი ანტირეკლამა, მე კარგად არ ვიცი ამას ვინ უწევს ასეთ ანტირეკლამას, თვითონ ვესეურნიც კი არ არიან დაინტერესებული ევროპაში რომ ასე ვთქვათ ძალადობრივი ხერხებით იყოს გავრცელებული ეს ელექტრონული სისტემა, იმიტომ რომ ყოველივე ძალადობა ეს არის ასე ვთქვათ არაპროგრესული და ულამაზო და არაეთიკური ხერხი, რომელსაც ანტირეკლამა მოაქვს თვითონ იმ პროდუქციისთვის და ვინ არის დაინტერესებული საქართველოსში ამით და როგორც მე ძალიან ცუდ შედეგებამდე მივდივართ ჩვენ რომ და ცუდ ეჭვებამდე მივდივართ და საფუძვლიან ეჭვებამდეც რომ ეს ხოლმე და ხოლმე წდება ასე ვთქვათ რაღაც ფულადი და ესე ვთქვათ აი ამ გადარიცხვა გადმორიცხვის დაინტერესებული პირთა ასე ვთქვათ სასარგებლოდ ამ ინტერესებით და ხოლმე და ხოლმე რაცაც ჩვენ ვაკურდებით, იმიტომ რომ სხვა მიზეზი და საბაბი არ არსებობს, არც ერთი ქვეყანა არ არსებობს სოფლიოში ჩვენ უკვე თავიდან ვადგენდით სად იყო ელექტრონული მართლობის გარეშე. აღმოჩნდა იტალია, ინგლისი, საფრანგეთი, ევროპის ერთ-ერთი ქვეყნები, სადაც საერთოდ გააუქმეს ელექტრონული მართლობა და სამწუხარო ფაქტი აღმოჩნდა, რომ ბოლოში ჩვენ ვეძებთ, რომ სადმე თუ არსებობს კიდევ უალტერნატივოდ რომელიმე ქვეყანა, ესეთი ქვეყანა ვერ ნახეთ სოფლიოში. და საქართველოსი ყველაზე ცუდი რა არის ისე რომ ეს ასე თქვათ რომელიც პირველად ცხოველებზე დაიწყეს აი ესეთი დაჭიპო კონტროლის მიზნით, საქართველოსი ეს ითვლება პროგრესულად და თითქოს ჩამორჩენილ ფენად ითვლება, ვინც ამას ეძიებს რამდენად პროგრესულია ტექნიკა. ტექნიკის მოწინააღმდეგეები რა თქმა უნდა მე თვითონ ჩემი სპეციალობით ვერ ვიქნები რეჟისორი კაცივა და ტექნიკა თავისთავად წინმედის და ყველა ვიყენებთ ამ ტექნიკას, მაგრამ რამდენად პროგრესულია ეს ტექნიკა და რამდენად ადამიანი ამ ტექნიკაში თვითონ საზიანო ადამიანის სულისთვის და კონტროლის თუ კიდეს ადამიანის ნების ხელყოფის თვალსაზრისით რამდენად არის საზიანო ამ კუთხით საერთოდ არ მიდის ადამიანის უფლებების დაცვა საქართველოში არის 0-ზე. საზოგადო სექტორი არის 0-ზე. აბსოლუტურად არ არის. ერის ინტერესები არის 0-ზე აბსოლუტურად. აი ეს არის სამწუხარო ფაქტი. ამას სურათიც დავინახე ხლა უკრაინდა და მოლდოვეთ და ვიტყვით ხლა ისინი დიდი ქვეყნები არიან. აი ეს საფრანგეთი, იტალია და მათ შეუძლიათ. აი უბრალოდ უკრაინა მოლდოვეთთან ხა ფესტივალზე ვიყავი, ჩამოვედი იქ და ვესაუბრე ეს თამამდობის პირებსაც ამ თუ ისინი ფესტივალზე იყვნენ მოსული სხვა ეგიდით, მაგრამ ვისარგებლე მომენტით და გავესაუბრო მათაც აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება აქვთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მოქალაქეები, რომლებსაც საიდენტიფიკაციო ნომრის გარეშე ითხოვდნენ საბუთებს, მათაც კი დაუკმაყოფილესთანაც უვადოდ მისე საბუთები და არამს თუ ის რომ ბორჯღაროს პასპორტები თვალწინ გაგვიუქმეს და ყველანაირი აბსოლუტურად კადრულობენ და ყველანაირი ხერხი ცდილობენ რომ ადამიანები შეყარონ ამ ელექტრონულ მართლობაში. მე არა გვაქვს ჩვენ გინდას რელიგიური კუთხით, ეს არის ძალიან ფაქიზი თემა. ჩვენ არა გვაქვს ასეთი დამოკიდებულება რომ აი ვისაც აღებული აქვს ასე ვთქვათ იმ ადამიანებს რაღაც თითქოს უყურებთ როგორცა ესე. ეს აბსოლუტურად არ არის, ეს არის შემეცნებითი თემა რომელსაც ჩვენ ვაცნობთ ადამიანებს რომ გავარკვიოთ. ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ადამიანებს ასე ვთქვათ რაღაც ისეთი კუთხით მიუთქვეთ. ეს არის უფთა შემეცნებითი თემა და ის ადამიანები ის რომელსაც აღებული აქვს, აი ეს კარგი მოხდა ასე თქვა ზოგ ქვეყნებში ჩვენ აგვიხსნას ესე რომ რომელთაც ასე თქვა ჰქონდათ დადებითი დამოკიდებულება ამ ელექტრონული მართლობისა სხვადასხვა ყოფილიცოც ქვეყნებში, მათაც კი გამოხატეს ალტერნატივის მიმართ დადებითი დამოკიდებულება, იმიტომ რომ მომავალში შემთხვევით თუ მათ გააცნობიერონ, მათ საშუალება აქვთ რომ ეს საბუთი შეცვალონ და აი ჩვენთან არის ესეთი ადმინისტრაციული იძულება, რაც ძალზედ სამწუხაროა. აი რა ვიცი, გავაგზავნოთ კითხვას და ავეძოთ ალტერნატივასთან დაკავშირებით ამდენი თხოვნა ჩვენაც უკრაინის იქ იმ გავეცანით ხალხს რომელიც ასე თქვათ ამ კუთხით დაინტერესებულნი იყვნენ თვითონ წლების განმავლობაში იგივე სასულიერო პირებს და იგივე თქვა სამოქალაქო კუთხით გავეცანით მადამს გავსი პრეცედენტი რომ მოუყევით ჩვენ ამდენი ხელმოწერები და რამდენი ასე თქვათ ქვეყნებში მოძიებული ქონდა ესეთი ამე ჩვენთან ამდენი რაღაც არ დაჭიროებიათ იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორი მუშაობს ხალხო
ჩი არა აქვს გაყიდული საკუთარი ხალხის სული, საკუთარი ქვეყნის სვებედი, აინტერესებთ. ეგ კი არა, მე უარეს გეტყვით, რომ გამოდიოდნენ ფესტივალზე, პირველი ლოზუნგი იყო მათი, ყველა თანამდებობის პირის, მიუხედავად იმისა, რომ ვილნიუსში, ევროპაში ისინი წევრი ანდებიან და აწერენ ხელს, პირველი ლოზუნგი იყო პრავოსლავნაა უკრაინა, მართლმადიდებელი უკრაინა, რომელიც ჩვენი თანამდებობის პირი გამოვა და იტყვის, მართლმადიდებელი საქართველო. ამ დროს რელიგიის კანონი არ აქვთ მიღებული. მე რადას ხელმძღვანელის მოადგილეს ვესაუბრე, პატარაჩინის ადამიანებს არა იქ და უთხარი მე რომ რატომ არის ეს ლოზუნგი პირველი? ჩვენი ტრადიციაა და შემცხვა. ჩვენ 20 საუკუნოვანი ტრადიცია გვაქვს და გვეჩოთირება ჩვენი ტრადიციები, ჩვენი რელიგია. ასე დაგვიყენეს საკითხი დღესდღეობით. ეს არის უღრისობა აბსოლუტურად. ის რაც შენ უპირატესი გაქვს ადამიანების იდეოლოგიის ასე ვთქვათ, მუშაობის შედეგად გამოდის და ჩვენ საჩოთირო გვაქვს, ჩვენთვის ყველაზე საამაყო რაც უნდა იყოს. აი ეს არის ყველაზე ცუდი და ის ადამიანის უფლებებისაც აქვს ორი მხარე, საით მიატრიალებ. ეს არ უნდა გამოვიყენოთ კვირი მოსახლეობის ასე ვთქვათ ჩასახოლა და კვირი მოსახლეობის დისკრიმინაციის ძიუ მდგომარეობამდე მისაყვანათ. ეს არ იქნება არანაირად დემოკრატიული პროცესები საქართველოში და არც ევროპული გეზი. ეს სრული სიცრუეა. ეს არის პრაქტიკულად მიმართული, თუ ჩვენ ამ კუთხით ვიმუშაებთ, ადამიანის უფლებების გამოყენება და სპეკულირება მოხდება მხოლოდ და მხოლოდ კვირი მოსახლეობისა და კვირი ასე ვთქვათ წესშეულებებისა და მარჯული საწინააღმდეგოდ, რომელიც არის აბსოლუტურად ყველა კონვენციით დარღვევა. აი ყველა კონვენციით. არ არის კონვენცია, რომელიც ადამიანს, ახლა იუსტიციის სახთან დგენან უკვე რამდენი 24 ოქტომბრიდან ჩვენ კიევის ოქორთეთ მედიოჩი გავაშუქეთ და იქ თქვეს, რომ ჩვენ სადღეღამისო აქციას დავიწყებთ. ერთი მოქალაქეც კი, რომელიც რჩება სასწავლებლის გარეშე, ახალგაზრდები ბავშვები აღარ სწავლობენ. ერთი მოქალაქეც კი, რომელიც რჩება მიღმა თვითონ ლუკმაპურის გარეშე რჩება, პენსიის გარეშე რჩება. სახელმწიფო უნდა ჩამოდიოდეს და კართან იუსტიციის სახთან დგას ადამიანი, ლუკმაპურეთ არა აქვს სახსრულის პრობლემები აქვს შიდა, ხო? და ერთი ყურადღება არ გამოუჩენიათ ამას, რომ ქვეყანაში გააკეთებენ. არც ერთ ქვეყანაში ერთი ადამიანიც რო იყოს, ყველა ქვეყანა მივა და იქ იზრუნებს იმ ადამიანისთვის და მოქალაქისთვის. ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ სამოქალაქო საქართველოში, ასეთი სამოქალაქო დამცრობა ქვეყნისა. ორი ფენა შექმნეს, შეგნებული ფენა, სადაც ასოფლიოში არსად არ არის. ეს არის პრივილეგირებული ფენა, თუ ID ბარათი გაგაჩნია და ეს არის დისკრიმინირებული ფენა, თუ ID ბარათი მოსურნე არ ახარო მაიო. ეს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში ესეთი განსხვავების მოქალაქეობრივი ფენების შექმნისა. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს დაარიგდა ესეთი ბუკლეტები, რომელთაც 21 ნოემბერს ჩვენ აი ამ იგივე სადღეღამისო აქციის ფონზე ვიკრიბებით პირველ საათზე იუსტიციის სახლთან და იუსტიციის სახლიდან იუსტიციის სამინისტრომდე იქნება მსვლელობა, სადაც სამინისტროსთან 4 საათზე მოხდება დიდი აქცია და თვითონ თხოვთ კალბატონ მინისტრსაც და ის რომ ამ ასე ნუ გაექცევიან, გვერდს აულიან, ჩამოვიდნენ იმ ხალხთან და გაგვცენ ჩვენ პასუხი აი ამ 21 რიცხვისთვის, იგივე ადმინისტრაციის თანამშრომლები იქნებიან თუ თვითონ სამინისტროს მაღალ ჩინოსან. აი ეს არის ჩვენი თხოვნა და ძალიან სამწუხაროა, მე ძალიან მეწყინა. ამას ჩვენ არ უნდა ვაკეთებდეთ. საფრანგეთის მაგალითებზე საკონსტიტუციო საბჭოს გადაწყვეტილებებს, რომ საფრანგეთში რატომ იქნა 10 წლის მანძილზე დაწონებული ელექტრონული მართველობა, ამას უნდა აკეთებდნენ ის ადამიანები, ვინც განათლება მიიღეს საფრანგეთში და ამ კუთხით იყვნენ წაგზავნილები საქართველოსთან. ამას არ უნდა აკეთებდეს რეჟისორი სასულიერო პირი და კიდაც ასე ვთქვათ ისე უბრალო მოქალაქე, რომელსაც გაუხადეს საქმე ისე, რომ უკვე მათი ინტერესებში და მათი ინტერესების დაცვისთვის მოუხდა თვითონ ამ სამუშაოების შესრულება. აი ეს არის სამწუხარო ფაქტი ჩვენ დღესდღეობით. თუ კითხვები გაქვთ კიდევ ამ ქართულ სიწმინდებთან დაკავშირებით კნებავდით კიდევ, ხო? ასეთ ეს მოწამეთა დღე არის, ხათა თაყვანისცემის დღე არის დღევანდელ დღეს და პირველ რიგში ქართული სიწმინდეებისა და ხატების საკითხი უნდა იყოს ქვეყნის ასე ვთქვათ ნომერი პირველი თემა, იმიტომ რომ ქართული სიწმინდე თუ შეგვადგენია, რაზე არის საუბარი საერთოდ და ჩვენთან საქართველოში, ხო? ამ საკითხითაც წინასწაურობის დროს აი ხა მე ამისი ნუყურე კაცს პრეზიდენტი რაღაც პატარა ესე იგი თვითონ ექსპონატს და ჩვენთვის სიწმინდეს გადასცემს ბაგრატიონებს და ამით თითქოს ექვთიმე ტაყაიშვილის უყადრის თვითონ თავს და ამ დროს წელი წლების განმავლობაში, ხო, დაკარგული არის უამრავი ქართული სიწმინდე, რომელიც პროკურატურაში საქმე გახსნილია და არ არის მოძიებული და 1000 საბაბით რომ ვერ ეძებდნენ ინტერპოლის საშუალებით გაწევიანებულები არიყვნენ და ყველა აბსოლუტურად ხელოვნური მექანიზმები იყო შექმნილი, რომ ეს არ მოძიებულიყო. ახალი მთავრობის პირობებში თითქოს ეს დაიწყო, მაგრამ მეკმეითად ვერაფერი ჯერჯერობით საქმე ნაბიჯებს ვერ ხედავ. მე გვაყურადებ ჩვენ არ ეგონოთ რომ ჩვენ ახანაც ასე ვთქვათ სამი მოთხოვნი და ახლა ამ ეტაპზე იუსტიციის სამინისტროსთან აქვს ყურადღება, იმიტომ რომ დღეს პირველი საკითხი საყოფაც ხოვრებულად ადამიანებს უჭერს. ამ კუთხით ჩვენ არ ვაყურადებთ მეორე საკითხს. ძალიან ძლიერად ვემზადებით ამ თემისთვის და ყველა სიწმინდის სვებედით ვიქნებით დაინტერესებული თითოეული თავიდან ბოლომდე რა ბედი ეწია ექვთიმე თაყაიშვილის გადარჩენილ სიწმინდეს. საქართველოში იქნა გაყიდული ხალხმა თავიდან ამ სიწმინდეებისთვის და აგ დღესდღეობით მშვიდობიანობის პერიოდში ვიღაცა ხელს ითქობს და ყიდის ამ სიწმინდეს და აბრალებს ხედრიონის დროს
აიღეს, იმ დროს აიღეს რა. ძალიან დიდი სიმკაცით უნდა იყოს გამოძებული თვითონ სიცმინე. მომავალება ჩვენ არ გვაპატიებს. აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ დღევანდელი მტკივნეული ეს. ეს არის ლების მანძილზე და მე ესაც გეტყვით რომ ხედრიონის დროს მე კარგად ვიცნობდი თვითონ ბატონ ნოდარ ლომოურს იქ ქართულ სიცმინდეებთან ჩვენ წლებია ვიბზვით და ისიც კი იზახდა რომ ყველა ორგანიზაციაში შევიდა თითქმის ხედრიონი და იმ პერიოდის თარეში მიდიოდა ყველგან მაგრამ ქართულ კაცში იმდენი სიცმინდე იყო რომ საგანძურში არ შემოუდგიათ ფეხი მაინც იმ ხელა რაღაცა აღმოჩნდა რომ იქ ფეხი არ შემოუდგიათ იმ ადგილას ის თავს ნუ ვატყუებენ რომ იქ თითქოს ხედრიონის დროს დაიკარგა ეს ყველაფერი და ბოლო წლები თავისუფალი იყო ამისაგან მე უარ ესაც გეტყვით. ბოლო წლებში არის გატანილი ეს ყველაფერი. მე ვიცი ტექსტშიდა და ასე ვთქვათ, მე კიდე პროკურატურიდან მიღებული ცნობებიდანაც. ეს არის ბოლო წლებში გატანილი სიცმინდეები. და ის რომ ის პატარა რაღაც сахарება და ოთხთავი თუ ვეფხვის ტყავსანს რაღაცას ასე ვთქვათ, სახლის იმიდან აიღებს ადამიანი თუ ვიღაცა აჩუქებს ხო უცხოეთში. ეს ნამდვილად არ უდრის იმას, თუმცა ყველა სიცმინდე სიცმინდეა ჩვენთვის. ეს არ უდრის იმ საგანძურს, რომელიც გატანილია საქართველოსთან. ნება იბოძონ და ეს საგანძური თავიდან ბოლომდე პასუხისგებლობის ქვეშ დააყენონ ყველა პირი, ვისაც ეკუთვნოდა იმ დროისათვის.